იდუმალი, ქალაქი, რომელიც გაქრა. იცოდით, რომ არსებობს ადგილი, სადაც 1000-ზე მეტი ადამიანი ერთად გაქრა და აღარავის უნახავს. წარმოუდგენელია, არაა? მოემზადეთ, ეს ამბავი შეგძრავთ. ერთ დღეს, პატარა ქალაქი, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებში მდებარეობს, უბრალოდ გაქრა. ეს მოხდა 1587 წელს, როდესაც ბრიტანელებმა ახალი კოლონია დააარსეს ამერიკაში. ქალაქში 115 ადამიანი ცხოვრობდა. წარმოიდგინეთ მათი გაოცება, როდესაც ინგლისიდან დაბრუნებულებმა 3 წლის შემდეგ ქალაქი ცარიელი დახვდათ. არც სხეული, არც კვალი, არც ბანაკი. თითქოს ხალხი აორთქლდა. ერთადერთი, რაც იპოვეს, იყო სიტყვა, რომელიც ხეზე იყო ამოკვეთილი. არც ისტორიკოსებს, არც მეცნიერულ კვლევებს არ შეუძლიათ ახსნან, სად გაქრა ეს ხალხი. ზოგი ფიქრობს, რომ ისინი ინდიელებმა წაიყვანეს. სხვები ვარაუდობენ, რომ სხვა განზომილებაში გადავიდნენ. დღემდე რჩება ერთ-ერთ ყველაზე იდუმალ და აუხსნელ გაუჩინარებად კაცობრიობის ისტორიაში. შენ რას ფიქრობ? შესაძლებელია კი, რომ 100-ზე მეტი ადამიანი უკვალოდ გაქრეს? გინდათ, რომ ასეთი შოკის მომგვრელი ვიდეოების სერია გავაგრძელო? შემიძლია დავიწყო თქვენთვის იდუმალი ადგილები, რომელთა ახსნაც ვერავინ შეძლოს სერია. გსურთ, ყოველ